საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ამ გაკვეთილის თემაა სიდიდეებს შორის დამოკიდებულების მაგალითები. ჩვენს გარშემო უამრავი ცვლადი სიდიდე არსებობს. იცვლება მოძრავი ავტომობილისა თუ თვითფრინავის სიჩქარე, იცვლება მზის მდებარეობა ჰორიზონტის მიმართ, პლანეტების მდებარეობა თავიანთი ორბიტის მიმართ, ქარის სიძლიერე, ჰაერის ტემპერატურა, აგრეთვე იცვლება კუბის მოცულობა თუ ზედაპირის ფართობი კუბის წიბოს ცვლილებისას. ზოგიერთი სიდიდე საკმაოდ მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. მაგალითად, განვიხილოთ ასეთი მაგალითი. თუ მატერიალური წერტილი მოძრაობს წრფეზე თანაბარ აჩქარებულად ვენულ საწყისის სიჩქარითა და ააჩქარებით, მაშინ მოძრაობაზე დახარჯული ტ დროსა და განვლილი მანძილს შორის არსებობს შემდეგი დამოკიდებულება: ეს უდრის ვენულ ტ-ს პლუს ა ტ კვადრატ მეორედი. ახლა თუ ვენული არის 20 ტოლი, ანუ საწყისი სიჩქარე არის 20 მეტრი წამთან ტოლი, ხოლო აჩქარება არის 4 მეტრი წამ კვადრატთან, მაშინ ეს დამოკიდებულება შემდეგნაირად ჩაიწერება. ეს ტოლია 20 ტ-ს მიმატებული, ასმაგიროთ, ჩავსვავთ 4-ს, 4 მეორედი იქნება 2 ტოლი 2 ტ კვადრატი. ანუ 10 წამში განვლილი მანძილი ამ ფორმულის საშუალებით შეიძლება გამოთვალოთ შემდეგნაირად. როცა ტ უდრის 10 წამს, მაშინ განვლილი მანძილი იქნება, შევიტანოთ ფორმულაში ტ-ს ნაცვლად 10 და მივიღებთ 20 ჯერ 10 მიუმატოთ 2 ჯერ 10-ის კვადრატი, ანუ 100. 200 მიმატებული 200 იქნება 400 მეტრი. ანუ ეს ფორმულა საშუალებას გვაძლევს ტ-ცვლადის რაიმე მნიშვნელობისათვის ვიპოვოთ ამ დროში განვლილი მანძილი. აგრეთვე, თქვათ, კვადრატის გვერდია 100 ტოლი. მაშინ მისი ფართობი გამოისახება შემდეგი ფორმულით: ეს უდრის ა კვადრატს. ანუ კვადრატის გვერდის ცვლილება შეცვლის მის ფართობსაც. ზოგიერთი ცვლადი სიდიდე არც ისე მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. მაგალითად, ადამიანის სიმაღლე დამოკიდებულია წონაზე. ყველამ კარგად იცის, რომ რაც უფრო მაღალია ადამიანი, მით უფრო მეტს იწონის, მაგრამ არავის არ შეუძლია ზუსტად თქვას, რას აიწონის 180 სანტიმეტრი სიმაღლის ადამიანი. ასევე არსებობს ისეთი სიდიდეები, რომლებიც საერთოდ არ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული. მაგალითად, წყნარი ოკეანის რომელიმე წერტილში წყლის საშუალო ტემპერატურა და ქვანახშირის რომელიმე მაღაროში მოპოვებული მადნის მასა. ჩვენ ამის მერე განვიხილავთ მხოლოდ ისეთ სიდიდეებს, ისეთ ცვლად სიდიდეებს, რომლებიც მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული. მაგალითად, გავარკვიოთ, რა დამოკიდებულება არსებობს კუბის მოცულობასა და მის წიბოს შორის და რა დამოკიდებულებით, რა სახის ფორმულით გამოიხატება ეს დამოკიდებულება. როგორც ვიცით, თუ კუბის წიბო არის ა, მისი მოცულობა გამოითვლება შემდეგი ფორმულით: ვ უდრის ა კუბს. ანუ იმ შემთხვევაში, თუ ა უდრის 1 მეტრს, მაშინ კუბის მოცულობა იქნება 1 მეტრ კუბი. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ა არის 2 მეტრის ტოლი, მაშინ კუბის მოცულობა იქნება 2-ის კუბი, ანუ 8 მეტრ კუბი. ასევე გავარკვიოთ, რა დამოკიდებულება არსებობს კუბის მოცულობასა და ამ კუბის ზედაპირის ფართობს შორის და გამოვსახოთ ეს დამოკიდებულება ფორმულის საშუალებით. როგორც ვიცით, უკვე ახსენეთ, რომ კუბის მოცულობა არის კუბის წიბოს კუბის ტოლი, ხოლო ზედაპირის ფართობი არის 6 ა კვადრატი. რადგან კუბი შემოსაზღვრულია 6 ტოლი კვადრატით, თითოეული კვადრატის ფართობი არის ა კვადრატის ტოლი, ხოლო 6 ასეთი კვადრატის ფართობი იქნება 6 ა კვადრატი. ანუ კუბის ზედაპირის ფართობი არის 6 ა კვადრატის ტოლი. გამოსახოთ ახლა ამ ფორმულიდან ა. აქედან გამომდინარეობს, რომ ა კვადრატი უდრის s შეფარდებული 6-თან. ხოლო ა კუბის წიბო ტოლი იქნება 6 ფესვი s შეფარდებული 6-დან.
ან ჩავწეროთ ეს წილად მაჩვენებლიანი ხარისხის სახით. ეს მეექვსედი ხარისხად ერთი მეორედი. ახლა შევიტანოთ წიბოს ეს მნიშვნელობა მოცულობის ფორმულაში. ვე უდრის ეს მეექვსედი ხარისხად ერთი მეორედი აყვანილი კუბში. Და საბოლოოდ ახარისხების შედეგად მივიღებთ რომ კუბის მოცულობა უდრის ეს მეექვსედი ხარისხად 3 მეორედი. ანუ დამყარდა დამოკიდებულება კუბის ზედაპირის ფართობსა და მოცულობას შორის. ახლა გავაკეთოთ შემდეგი მაგალითი. ახლა გავარკვიოთ როგორი დამოკიდებულება არსებობს კვადრატის დიაგონალსა და მის ფართობს შორის. კვადრატის დიაგონალი კვადრატის გვერდის გამოითვლება შემდეგნაირად. პითაგორის თეორემის საშუალებით დავწეროთ რომ d კვადრატი უდრის a კვადრატს მიმატებული a კვადრატი, ანუ 2a კვადრატს. კვადრატის ფართობი კი ტოლია a კვადრატის. შევიტანოთ a კვადრატის ნაცვლად s. მივიღებთ რომ d კვადრატი უდრის 2s. ხოლო d უდრის ფესვი 2s-დან. ანუ დიაგონალი დამოკიდებულია კვადრატის დიაგონალი დამოკიდებულია ამ კვადრატის ფართობზე. ასევე დამოკიდებულია წრეწირის სიგრძე მის რადიუსზე შემდეგი ფორმულით. L უდრის 2πr. ანუ რადიუსი სხვადასხვა მნიშვნელობისთვის წრეწირის სიგრძე იქნება სხვადასხვა. ასევე დამოკიდებულია წრის ფართობი წრის რადიუსზე. S უდრის πr კვადრატს. და ასევე რადიუსი სხვადასხვა მნიშვნელობისთვის წრეს ექნება სხვადასხვა ფართობი. ახლა ჩვენ განვიხილეთ ისეთი მაგალითები სიდიდეების დამოკიდებულებების, რომელიც გამოისახებოდა ფორმულის საშუალებით. სიდიდეებს შორის დამოკიდებულება შეიძლება გამოისახოს ისრების ან წვილების საშუალებითაც. განვიხილოთ ერთი ასეთი მაგალითი. თქვათ A არის 16-ის ჯერად ორნიშნა რიცხვების სიმრავლე. 16 32, 48, 64 და 80 და 96. ხოლო B არის რიცხვების სიმრავლე 1-დან 8-მდე. 2, 3. ამ ორ სიმრავლეს შორის დავამყაროთ ასეთი შესაბამისობა. ასიმრავლის თითოეულ ელემენტს შეუსაბამოთ B-დან ის ელემენტი, რომლითაც ბოლოვდება ასიმრავლის ელემენტი. და ეს შესაბამისობა ჩავწეროთ წვილების ისრების საშუალებით. 16 32 48 64 80 და 96. ყველა ეს რიცხვი არის ასიმრავლის ელემენტი. შემდეგ B სიმრავლის ელემენტებია 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. და როგორც ვთქვით, დავამყაროთ შესაბამისობა A და B სიმრავლეებს შორის შემდეგი სახით. 16 შეუსაბამოთ რიცხვი 6, რადგან ის ბოლოვდება 6-იანით. 32 შეუსაბამოთ 2. 48 შეუსაბამოთ 8. 64 შეუსაბამოთ 4. 80 შეუსაბამოთ 80 ვერ შეუსაბამებთ B სიმრავლიდან ვერც ერთ ელემენტს. 96 შეუსაბამოთ 6 ისევე როგორც 16. ანუ აქ მოცემულია შესაბამისობა, ანუ ასიმრავლის ელემენტების დამოკიდებულება B-ზე ისრების საშუალებით. ეს შესაბამისობა ასევე შეიძლება ჩაიწეროს წვილების საშუალებითაც. მაგალითად, 16 და მისი შესაბამისი 6. 32 და მისი შესაბამისი 2. 48 და 8. 64 და 4. შემდეგ 80 არ დაიწერება, რადგან 80 არ შეესაბამება არც ერთი რიცხვი და 96 და 6. ანუ ჩვენ განვიხილეთ ახლა შესაბამისობის ისრებისა და წვილების საშუალებით მოცემა.
შესაბამისობა ასევე შეიძლება მოცემული იყოს გრაფიკის საშუალებითაც. ახლა განვიხილოთ ეს მაგალითი. განვიხილოთ 100 სიმრავლე. თქვათ 100 სიმრავლის ელემენტებია -2, -1, 1 და 0. და მეორე B სიმრავლე, რომლის ელემენტებია 4, 1 და 0. დავამყაროთ A და B სიმრავლეებს შორის შემდეგი შესაბამისობა და დავწეროთ ეს წყვილების სახით. -2-ს შეუსაბამოთ 4, -1-ს შეუსაბამოთ 1, ასევე 1-ს შეუსაბამოთ 1 და 0-ს შეუსაბამოთ 0. ახლა ეს წერტილები, ამ ეს წვილები გამოვსახოთ საკოორდინატო სიბრტყეზე. ანუ ავაგოთ მათი შესაბამისი წერტილები. -2, 4, 1, 1, 1, 1 და 0, 0. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ შესაბამისობის გრაფიკი. ანუ შესაბამისობა ამ შემთხვევაში მოცემულია გრაფიკის სახით. ამრიგად ჩვენ ამ გაკვეთილზე გავეცანით ცვლად სიდიდეებს, გავეცანით დამოკიდებულების მაგალითებს და მათი მოცემის სხვადასხვა ხერხებს. გისურვებთ წარმატებას.